Postscriptum Mikula Pirdavir Ethershia. Britanul Sacalo Vaqrobis Kselis informatsiit sashobao dghebshi ingliselebi tsunchi million girvanka sterlings kharjavnen. Qidvelebs shoris umravlisoba mamakatsia. Am kveqnis dedakhalaki Londoni gansakutrebuli khalakia. Evropuli, magram ganskhovebuli, sauchkhovo da shekhamebuli istoria da tanamedroveoba akhal tselsa tavisebura zeimoben. Kvakutkhedi ki viktorianuli traditsiebia. This is Priscilla and I'm Drusilla. Priscilla და Drusilla კონკიეს ბოროტიდები არიან. ისინი საშობაო საყიდლებზე გამოსულ ადამიანებს ართობენ და რჩევებსაც აძლევენ. ეს აყვალისთვის მესამე სართულზე აირბინე და ლამაზი თეთრეული შეიძინე. ამაზე ისინი გიჟდებიან ძვირფასო. დედოფალი ელიზაბეტის და სტიუარტების დროიდან დაწყებული პანტომიმა ბრიტანული შობის განუყოფელი ნაწილია. აქ კაცები ქალების, ქალები კი პირიქით, მამაკაცების როლებს ასრულებენ. ჯონი ვუ ქვრივია, სკოტი მზარეული, დიკი ბოკი დედა. Everybody can see us. ოჩო ფეხებზე იმიტომ ვდგავართ რომ ყველამ კარგად დაგვინახოს. აივნებიდან, ესკალატორებიდან, ქუჩებიდან. მიმების ნახვა მაღაზიის ვიტრინებშიც შეიძლება. ლონდონის შობა ახალი წლისთვის ემზადება. ოქსფორდის, ბონდის და ბლიკერის სახალხოდ მორთულ ქუჩებში ტურისტები მთელი მსოფლიოდან სპეციალურად შობისთვის ჩამოდიან. ჰაროცი Liberty და Selfridge. ეს სამი ყველაზე პოპულარული მაღაზიაა ლონდონში. Selfridge უკვე მეასე შობაზე იყოს. Should we see it in the window first? Okay. Bruno ეგრეთ წოდებულ საოცრებათა ოთახს გვეთვალიერებინებს. ბულგარის წარმომადგენელს კი ზურმუხტითა და ბრილიანტით გაწყობილი სამკაულები ექსკლუზიურად პიესისთვის ვიტრინიდან გამოაქვს. The price for the necklace is 245,000. საყურეების კი 11,000 ფუნტი სტერლინგია. Карто коллекционеры майтиан растан гоакс ак сакме коджисис эс бечеди 100000 ფუნტი ღირს There's only one of these in the world Тигризогонос эс საათი მსოფლიოში ერთადერთია 28 карати ოქრო და 6 карати бриллианти Virtus эс мобилури 17000 ფუნტადაა შეფასებული შოპარდის თეთრი ოქროთი და ბრილიანტებით გაწყობილი ეს არაჩვეულებრივი ყელსაბამი 60000 ფუნტი ღირს და ექსკლუზიურად Selfridge-ისთვის არის შექმნილი. ასეთ საჩუქრებს ბრიტანელები ერთმანეთს შობის ჯადოსნურ ღამით ჩუქნიან. All I want for Christmas a friend that sparkle საღამომდე ჯერ საშობაო სუფრას აწყობენ. ნამდვილ ბრიტანულ შობას ინგლისელები ოჯახთან ერთად მყუდრო გარემოში ატარებენ და სტუმრებსაც ყველა ტრადიციის დაცვით ხვდებიან. Come, you have to kiss me. მოდი, უნდა გაკოცო. ჯერში ფიტრის დაკიდება ბრიტანული ტრადიციაა. როდესაც სტუმრები მის ქვეშ დგებიან, რომცარ ვიცნობდეთ, უნდა ვაკოცოთ. აი თქვენ ახალგაზრდა, მაღალი, შავგვრემანი, სიმპათიური ბიჭი რომ იყოთ და არ გიცნობდეთ, მაინც გაკოცებით. I'll still kiss you. Okay, after 3. 1 2 3. საშობაო პუდინგს დააგემოვნებენ კრეკერებში პატარ-პატარა საჩუქრებს და წითელი ქაღალდის გვირგვინებს ეძებენ. ინდაური, ბრიუსელის კომპოსტო, ვაშლით, ნივრითა და ხახვით, თაფლში შემწვარი ჭარხა ეს საშობაო სადილია. დესერტი კი ქიშმიშით, ნუშით, კენკრითა და ბრენდით გამომცხვარი ნუგბარია, რომლის ნარჩენებსაც პატარა ბრიტანელები სანტას უნაწილებენ. შობის ღამე სანამ დავიძინებდით, სანტას დესერტს მის ქორბუდა ირმებს კი სტაფილოებს უტოვებდით და ცოტა ვისკის. სამთრის სუსხიან ღამეს რომ გაგვეთბო. ქართული გოზინაყისა და საცივის შემდეგ თამუნა წელს ნამდვილ ბრიტანულ საშობაო ტრადიციებს ეცნობა. ის მარტინების ოჯახის ქართველი რძალია. ვსწავლობ ამ ტრადიციებს და ძალიან მომწონს, ძალიან ვემხრობი და ასე რომ ძალიან დიდ სიამოვნებას ვღებულობ ამთან ყოფნისას. ბრიტანელების კიდევ ერთი საყვარელი ტრადიცია ციგურებს ესრიალია. წლების წინ თემზა იყინებოდა და ინგლისელებიც ოჯახებთან ერთად მდინარეზე ესრიალებდნენ. დღეს თემზა აღარ იყინება. ამიტომაც ჰაიდ პარკში, ლონდონში ყველაზე დიდი ხელოვნური საციგურაო მოედანია მოწყობილი. წელიწადის ამ დროს მსოფლიოში ერთ-ერთ პოპულარულ პარკში ატრაქციონებს დგამენ და ჰაიდ პარკიც ერთ დიდ ზამთრის ზღაპარსებს გავსება. Please.
Marzipanisa da shokoladis, vanilisa da karamelis moqvarulebs Hyde Park-shi uzarmazari archevani elodebat. Hayrshi vaplis da pranguli blinebis surneli trialebs. Ludi. Tsxeli ghuino, tsxeli shokoladi da patiputi. Ეგრეთ წოდებულ ბავარიულ სოფელში ნამდვილ გერმანულ სოსისებსაც ამზადებენ. დელიკატესების დაგემოვნება მაღალი წრის წარმომადგენელი ლონდონელების წვეულებაზე შეიძლება. ბრიტანეთის პარლამენტის ერთ-ერთმა წევრმა ჩვენ ასეთ წვეულებაზე მიგვიწვია. იქ ძვირადღირებულ შამპანიოს მირთმევენ და პოლიტიკასა და ამინდზეც წყნარად საუბრობენ. ეს კი ტიპიური კლუბია, ასე შობას ახალგაზრდა ბრიტანელები ატარებენ. ძვირადღირებული შამპანიურიც და იაფფასიანი ლუდიც ერთნაირად მათრობელა. ალკოჰოლის გარეშე ბრიტანული შობა წარმოუდგენელია. This is a very big English Christmas tradition. ეს ძალიან მაგარი ინგლისური საშობაო ტრადიციაა ჩვენ სვამთ და ვზეიმობ. Gamojas. People like me will drink my friends wine. მეგობართან უფასოდ ღვინის დალევა ნამდვილი ბრიტანული ტრადიციაა. თქვენც ასე აკეთებთ ხო საქართველოში? შობამ ლონდონში უკვე ჩაიარა. ჩვენ ჯერ კიდევ ყველა დღესასწაული წინ გვაქვს. ასე რომ ბრიტანელები ახლა ზეიმს ქართველებს გულოცავენ. Gamojo papiase. Merry Christmas. Kilitsa shaba hazas.